დღეს თქვენ ამ ვიდეოში ნახავთ სრულად ავტომატიზირებულ სასტუმროს, რომელიც მდებარეობს გაგარინის მოედანზე. ამ სასტუმროს ქვია ეპიზოდი და რთულად წარმოსადგენია ესეთი ატრიუმის მქონე შენობა თუ შეიძლებოდა აქ ყოფილიყო, რადგან როცა გაივლი და ამ სასტუმროს გააყოლებ, თვალს, წარმოუდგენელია ვინმეს არ შეგემჩნიათ ეს სასტუმრო. ამ სასტუმროს შესახებ ჩვენ აღმოაჩინეთ და გავიგეთ ჩვენი მეგობარი კომპანია მეამასგან, აღმოჩნდა რომ ერთი ჯგუფის წევრები არიან და რატომღაც ყოველთვის მეგონა რომ რაღაც მიმართულებით შეიძლება ერთმანეთს გავდნენ და ეს მსგავსება რა თქმა უნდა არის არქიტექტურული მიმართულებით. გიორგი ხმალაძის შემოქმედება ამ სასტუმროს არქიტექტურა. ერთი სიტყვით მინდა კიდე ხაზი გაუსვა იმას, რომ ადამიანების ჯგუფმა გადაწყვიტა აქ შეექმნა თანამედროვე ტექნოლოგიებით შევსებული სასტუმრო. ამას რა თქმა უნდა ყველაფერს დაგათვალიერებინებთ. თუმცა ძალიან სენსიტიური თემა ჩემი აზრით არის ის, რომ აქ თავის დროზე იყო სტუდენტური საერთო საცხოვრებელი და ზუსტად ამ ადგილას გადაწყვიტეს შეექმნათ ახალგაზრდა თაობისთვის, პირველ რიგში ახალგაზრდა თაობისთვის, ვინც მეტნაკლებად უფრო ერკვევა ტექნოლოგიებში, ძალიან გამარტივებული სასტუმრო, რომელიც ასევე იქნებოდა ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი საქართველოსთვის და მინდა დღეს ეს ყველაფერი თქვენთან ერთად გავიაროთ, დავათვალიეროთ, რამდენად ტექნოლოგიურად წინ არის ეს ყველაფერი გაჩვენოთ, როგორ შეიძლება მარტივად ხელის ერთი მოძრაობით ჩეკინი გააკეთო, ისე რომ ადამიანური რესურსის დახმარება არ გჭირდებოდეს, გამოიძახო ვთქვათ ხალათი და ასე შემდეგ, უამრავი ფუნქცია, აპლიკაციის საშუალები და ასე შემდეგ. აქვე გეტყვით, რომ ჩვენი არხის გენერალური სპონსორია ჯაოკენი, სარემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის მფლობელი. ეხლა გადავინაცვლოთ ჩვენ პირველ სართულზე და ვნახოთ როგორ ხდება ჩეკინი ადამიანების დახმარების გარეშე. მოდი პრაქტიკულად გაჩვენებთ, რას ნიშნავს მაქსიმალური ინტეგრაცია თანამედროვეობასთან, რას ნიშნავს თანამედროვე ტექნოლოგიები. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ერთად უნდა გავიაროთ. სტანდარტული ეგრეთ წოდებული რეცეპშენი არ გვხდება, როგორც კი შემოდიხარ, ხვდები უცნაურ სივრცეში, სადაც არის ერთი კუნძული, ორი მონიტორით. ამ მონიტორზე შეგიძლია მარტივად გაიარო ჩეკინი, ჩეკაუთი, მოახდინო რეზერვაცია და ასე შემდეგ. ამას რა თქმა უნდა ეხლა ვიზავთ, მაგრამ სანამ იქ შევალთ, აქ მინდა გაჩვენოთ, თანამედროვე აქაც თანამედროვე რესტორანია. ყავის მირთმევა შეგიძლია, დილით საუზმის მირთმევა შეგიძლია და ასე შემდეგ. შეგიძლია აქ იმუშაო კიდევაც, თუმცა working სივრცე ზემოთაც გვაქვს, ანუ მაგაზეც იფიქრეს ადამიანებმა, გაითვალისწინეს რა უნდა გააკეთოს დღეს ახალგაზრდა ადამიანმა, რომელიც ჩამოდის დასასვენებლად, არა მარტო დასასვენებლად, თქვათ სამუშაო სივრცე ჭირდება, ამისთვის არის მეორე სართულზე, იმასაც რა თქმა უნდა გაჩვენებთ, თუმცა ჩემთვის ყველაზე საინტერესო იყო, რომ ადამიანურ რესურსებთან დიდად შეხება არ გაქვს, შემოდიხარ, ჩეკინს აწვევი, უკვე ჩვენ დაჯავშნელი გვაქვს. აი ესე გავივლით ჩეკინს. პრინციპში უკვე გავიარეთ ჩეკინი, მოვახდინეთ და შეგვიძლია მარტივად აი ამ ბარათის საშუალებით ძალიან მარტივია. 15 ჯერ არის დაახლოებით დათვლილი აქვთ ეპიზოდის გუნდს სიმარტივე და დაახლოებით 15 ჯერ არის დროში შემცირებული აი ეს ყველაფერი, როგორც ჩეკინი, ჩეკაუთი, ასე შემდეგ. ჩვენ შეგვიძლია ახლა გადავინაცვლოთ ჩვენ ნომერში და გავიგოთ რა ხდება ნომერში, რა ბენეფიტები გველოდება, მაგრამ აქვე კიდევ ერთს დავამატებ, რომ იდეაში ამ ბარათის გარდა შეგიძლია ისარგებლო უკვე აპლიკაციით, რომელ აპლიკაციასაც გაჩვენებთ უკვე ნომერში და აგიხსნით რა ხდება რა. სანამ უშუალოდ ნომერზე გადავიდოდეთ, მინდა რამოდენიმე ბენეფიტი გაჩვენოთ. წარმოდგენისთვის, რომ მიხვდეთ, წრე აქვს, წრის ფორმის სასტუმროა, ჰოლოგრამებია, საკმაოდ საინტერესო, მიმართულებას გიჩვენებთ, რომელი ნომერი საით არის. ყველა სართულზე არის თითქმის meeting room-ი, თუმცა ამ სართულზე გვაქვს co-working სივრცე, ანუ სამუშაო სივრცე, ვინც იდეაში აქ რჩება გარდა იმისა, რომ ტურისტულად ჩამოდის, ზოგი ჩამოდის, რომ იმუშაოს. აი ამ მარტივი ბარათით შეგიძლია ყველაფრის გაღება და დაკეტვა, მაგალითად აი აქ შეგიძლია შენ მეგობრებთან ერთად ან თუნდაც მარტო მიიღო გადაწყვეტილებები, საკმაოდ საინტერესოა თუნდაც აი ესეთი ადგილი, აქ შეგიძლია შენი პატარა ლეპტოპით ძალიან ბევრი და კეთილ საქმეებს მიიღო ხელი. რაც შეეხება თვითონ საინტერესო არის ლოიალურობის პროგრამა, რომელსაც ამუშავებენ და პრეზენტაციაც უკვე მალე იქნება, თუმცა არა მარტო მომხმარებლებისთვის, ამ სასტუმროს მომხმარებლებისთვის, არამედ
სხვა ადამიანებისთვისაც იქნება ხელმისაწვდომი, მაგალითად ეს ადგილი, დეტალურად უკვე თვითონ გაგაცნობენ. გადავინაცვლოთ ახლა ავიდეთ მეორე სართულზე, ატრიუმი კი გითხარით და გაჩვენეთ, რომ პირველ სართულზე, ანუ ამ სართულზეა, მეორე სართულზე იქნება კიდევ საინტერესო სივრცეები. ჩვენ ახლა ვართ მეორე სართულზე. მეორე სართულზე საინტერესო ხდება რა? რა თქმა უნდა, ქართველი არტისტების შემოქმედება, რაც გითხარით პირველ სართულზე, განსხვავებულია და საკმაოდ გამოირჩეოდა კონკრეტულად აი ამ სასტუმროსთვის არის შექმნილი. ასევე გვაქვს სატრენაჟერო დარბაზი, ну რა თქმა უნდა ძალიან ბევრი მიტინგ რუმები, ანუ შეხვედრის ოთახები გვაქვს, რომელიც უნდა დაჯავშნოთ წინასწარ, რომ სხვებს არ დაემთხვეთ, თუმცა დაახლოებით 7-8 არის. აქ არის სატრენაჟერო დარბაზი, რომლითაც რა თქმა უნდა შეგიძლიათ რომ ისარგებლოთ, შემოხვიდეთ. თუ მაინც და მაინც კარხასიათზე არ ხართ, ყველაზე კარგი საშუალება არის. კარხასიათზე დადგომისთვის, აქედან უკვე შეგვიძლია რომ გადავინაცვლოთ და ავიდეთ მესამე სართულზე და გზადაგზა დავათვალიეროთ წეღან რაზეც გავაკეთეთ აქცენტი. ესეც ჩვენი მესამე სართული, 307 ნომერში უნდა წავიდეთ და რასაც ეს სასტუმრო მთავაზობს, ჩემი დროის დაზოგვას ზუსტად გამოვიყენებ. პირველი იმის თქმა მინდა 21 საუკუნეში ყველაფერი აჩქარდა, ცხოვრების ტემპი შეიცვალა და მჭირდება სისწრაფე. ყველანაირად ვცდილობ, მაგალითად აი ამ აპლიკაციით დავადე ტელეფონი და შემიძლია შევიდე. რაც შეეხება თვითონ ნომერს, ზუსტად ისეთია, რომ სიმშვიდის განცდას მოგფენს. დღის დამღლელი რუტინის შემდეგ, როდესაც შემოდიხარ ნომერში, ადამიანი მუშაობ ერთობით თუ რასაც არ ნააკეთებდე, ყველაზე მთავარი, როდესაც სასტუმროს გირავობ, ჩემი აზრით არის სიმშვიდის განცდა და ეს სიმშვიდის განცდა ეგრევე გეუფლება. გარდა იმისა, რომ ვიზუალურად არის ძალიან ლამაზი, სხვადასხვა ფერია, როგორც გითხარით, მთლიანად სასტუმროში და ნომრებშიც მეორდება ეს ყველაფერი. ყველაზე დიდი პლუსი აი ამ ნომრის არის ვარი უდიდესი ვიტრაჟების მქონე, საიდან შეგიძლია დღის შუქი ძალიან ხარბად შემოუშვა შენ ნომერში. მისაღების ზონა, სადაც შეგიძლია შენ მარტო, ან მეგობრებთან ერთად, ან მეუღლესთან ერთად, ან მეორე ნახევართან ერთად აზრები გაცვალო დღის საკითხებთან დაკავშირებით. ყველაზე დიდი კომფორტი არის კიდე სიმშვიდე, იმის მიუხედავად, რომ საბურთალოს ცენტრში ვართ, იდეაში გაგანის მოედანზე, საერთოდ 1/11 დეციბელი არ შემოდის. არაფერი არ მაწუხებს, რა თქმა უნდა, ლოგინზე შემილია 1-2 სიტყვა თქვა, საკმაოდ დიდი ზომის, საკმაოდ კარგი ზომის, თუმცა ამით ადამიანები ვერ გავაკვირვებთ ერთმანეთს, ყველაზე დიდი კომფორტი ალბათ არის, რომ აურა გეუფლება, ძალიან მშვიდი, ძალიან დადებითი. ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსი კიდე აი ამ ნომრის რაც არის, რაც ძალიან მომეწონა და ვფიქრობ, რომ ადამიანებმა ხშირად უნდა გამოიყენონ ეს ყველაფერი და ალბათ ესეც არის ხოლმე ამ ნომერში, ეს არის უდიდესი ვერანდა, რომელიც გარდა ვერანდის ფუნქციისა, რაღაცა დეკორ ფუნქციასაც ასრულებს. ანუ შეგიძლია აქ რაღაცა ღამის ჩვენებაც მოაწყო შენ მეგობრებთან ერთად, რაღაცა გაშალვა მაგი და საღამოს თქვა თბილ დღეებში, თუმცა წლის ნებისმიერ დროს შეგიძლია ადამიანმა გამოიყენო ეს ვერანდა, სიმწვანის შეგრძნება რო ძალიან მაგარ ჰარმონიას გაძლევს ბუნებასთან ადამიანის. ეგ ხო ისედაც ვიცით, ერთ სიტყვით ძალიან მაგარი სასტუმროა იმისთვის, რომ შენი დრო მაქსიმალურად დროის დანახარჯი შეამცირო ადამიანური რესურსი შენ ცხოვრებაში, რის თქმა მინდა ამით, რომ აი ეს დრო, რომელიც ძალიან დიდი რაოდენობით მიდის ჩეკინზე, ჩეკაუტზე, შემოსვლა, თუ რამე პრობლემა გაქვს, თქვა ჩახვიდე და ასე შემდეგ, მაგას 90% პრინციპში გიგوارებს აპლიკაცია, რომელი აპლიკაციის საშუალებით შეგიძლია მაგალითად გაუთოვებინო შენი პიჯაკი, გაარეცხინო, გააშრობინო, შეუკვეთო დამატებით ხალათი, ჩუსტები და ასე შემდეგ, გაეცნო მენიუს, რას გთავაზობს, მაგალითად ბარი, რესტორანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დაჯავშნო და ჩეკინი და ჩეკაუტი რო გააკეთო, ისედაც ვიცით, ძალიან მარტივია. ზუსტად აი ეს კონცეფცია, რომელი კონცეფციის მიმართულებითაც წავიდნენ ეპიზოდის მფლობელები და გუნდი მთლიანად ამართლებს დღევანდელობას, ამართლებს ასევე იმას, რომ მაქსიმალურად ზრუნავენ ჩემზე, მაქსიმალურად შექმნილი არის დღევანდელი ცხოვრების რითმიდან და აი ამ ფერხულიდან გამომდინარე უამრავი სივრცეა, სადაც შეგიძლია ესე ონლაინ და დისტანციურად იმუშაო და შეიქმნა შენი კომფორტი და ამას დამატებით ამართლებს აი ამ კონცეფციას, რატომაც შეიქმნა ამ ადგილას
და გითხარით დასაწყისში რომ ამ ადგილას თავის დროზე იყო საერთო საცხოვრებელი სტუდენტების და თითქოს რაღაც community შეიქმნა ადრე და იმის გავრცელება დღევანდელობაში რომ აი ეს უფრო თანამედროვე თაობა არის დღევანდელი აი ამ სასტუმროს მომხმარებელი და კიდევ ჩანაფიქრში არის რომ უფრო თანამედროვე ტექნოლოგიები შემოიტანონ და დანერგონ ამას რა თქმა უნდა მე თუ იქნება უკვე შესაძლებლობა ამასაც გაგაცნობთ და საინტერესო იქნება უკვე გემონური თვისებები რესტორნის, რომელსაც მე დავაგემოვნებ, შიგნით შევუკვეთავთ. აქვე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო პირველ რიგში ეპიზოდის გუნდს, მეორე რიგში მეამას გუნდს და ერთი ჯგუფია კი გითხარით. ამაზე მეტყველებს რაც საერთო შტრიხები, არქიტექტურული მიმართულებით და ვახსენეთ, რომ გიორგი ხმალაძეა ორივე აი ამ შენობის და ულამაზესი შენობის შემსრულებელი და არქიტექტორი, რაც შეეხება ჩვენ სპორტსოს ჯაუკეს, რომელიც არის საქართველოში ყველაზე დიდი სარემონტო მასალების შოურუმი. კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდი, რომ გვაძლევს აი ამის საშუალებას, რომ გადავიღოთ რაღაც ვიდეოები ჩვენთვის და თქვენთვის საინტერესო. ეხლა შევიდეთ ვაკო შიგნით და პრინციპში გავეცნოთ რა ხდება მენიუში, რისი შემოთავაზება შეუძლია დღეს ეპიზოდს. არა მარტო ჩვენთვის, არამედ თქვენთვის.